მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს წრიული ტარო ასეთ თემაზე. რომელ სფეროში რა გელოდებათ, რა მოდის თქვენთვის ამა თუ იმ სფეროში, აი მაგალითად პირად ურთიერთობაში, ოჯახი სიტუაციაში, ჯანმრთელობის თვალსაზრისით, მეგობრობაში, ახლობლობაში, რა ვიცი, ოჯახის წევრებთან დამოკიდებულებაში, სამსახურში, ხელფასის მომატება, დაკლება, პოზიციის დაკარგვა, თუ რა მოდის თქვენ ცხოვრებაში სხვადასხვა სფეროებში. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს წრიული ტარო ამ ყველაფერს, როგორ ხედავს. წრიული ტარო არის ძალიან მეტყველი, ძალიან ინფორმატიული, შეიძლება ითქვას, რომ მართლა მრავლის ფქმელი ვიტყვიან. ნახეთ, აი ესე გამოიყურება. ესე იგი, ვსაუბრობთ თქვენს სიტუაციებზე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს, თუ სად არის ბედნიერება ამა თუ იმ სიტუაციაში. ბედნიერება, წარმატება, წინსვლა, თქვენი კმაყოფილება და ასე შემდეგ. სად არის გაჭედილი, ახლოს არის თუ ძალიან შორს არის. აბა ვნახოთ ერთი. ვნახოთ, როგორ ხედავს წრიული ტარო ამ სიტუაციებს თქვენ ცხოვრებაში. თქვენი პირადი საკითხები მოდით ვნახოთ, შევეკითხოთ. ვახტინგ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. ვახტინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. ჩუმად ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ხალხს ძინავთ და რომ არ გავახვიცო. საკმაოდ გვიანია. ვახტინეთ ყურადღების კონცენტრაცია და ამოვიღოთ თქვენი პირადი საკითხები. ვნახოთ ერთი რა ჩანს. პირადი საკითხები. კიდევ ერთი არგანი ამოვიღოთ. Ну, შეგვიძლია ორი არგანი. უფრო მეტი ინფორმაცია იქნება. Ну, აქ ჩანს, ნახეთ, პირად საკითხებში გამოჩნდა პიროვნება, რომელზედაც თქვენ გეფიქრებათ ძალიან. ეს არის ფლირტი. ახლა დაწყებული ურთიერთობა და სხვადასხვაშორის ნახეთ რა ხდება. ეს ადამიანი იმდენად შეისწავლის თქვენს ხასიათს, იმდენად რომ დაიწყებს თქვენს მანიპულირებას, თქვენს მართვას თავის ჭკუაზე და ჩანს როგორც მაგი. კარგი პიროვნება მინდა გითხრათ, ნაბიჯებს გავს, სურვილი აქვს თქვენთან ურთიერთობის. ვნახოთ ერთი, შემდეგ როგორ ჩანხართ. ამ ადამიანის სურვილია, რომ თქვენს გვერდით იყოს. თქვენი სიყვარული, თქვენი მოწონება არის მის გულში. თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი გიჭირავთ მის გულში. რაღაცნაირად მის თვალში. აბა ვნახოთ ახლა, მის თვალში როგორი ხართ. მის თვალში როგორი ხართ, ვნახოთ. მის თვალში ხართ ჭკვიანი, მოზომილი საქციელით და ლაპარაკით, წინდახედული, გონიერი, დიპლომატი. ძალიან კარგად გიცნობთ. ნახეთ, ესეც როგორც წყალქვეშა დინებები, ისე ჩანს. ჯერ თქვენი ურთიერთობა ამ ეტაპზე სერიოზულად არ ჩანს. ეს გასერიოზულება უფრო მოხდება ცოტა მერე და მერე. რამდენიმე დავუშვათ კვირაში ან რამდენიმე თვეში. აქ ჩანს თქვენი ფიქრები ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით თქვენი ფიქრები. სხვადასხვაგვარად ძალიან შეგიყვარდებათ ეს ადამიანი და რაღაცა გიშლით ხელს. აბა ვნახოთ ერთი რა გიშლით ხელს. რა გიშლით ხელს? ვინ არის ეს? კიდევ ერთი პიროვნება ჩანს, მამაკაცი, რომელიც უფრო შემდგარი პიროვნება ვიდრე აი ეს, ვინც თქვენ გიყვართ. შემდგარი პიროვნება, საქმიანი, სერიოზული, თქვენს გვერდით გას უფრო ახლოს, საკმაოდ მკაცრი, საკმაოდ მომთხოვნი, სიტყვა რო ეთქმის, ისეთი პიროვნება.
ნახოთაბად თქვენ რა საერთობა გქვთ ამ ადამიანთან. აქ ამოხვედით თქვენ ცოლ-ქმრული ურთიერთობა ამოვიდა. Ai ეს ურთიერთობა გაქვთ თქვენ აი ამ პიროვნებასთან, აი ამასთან. Მართალია ეს წარმატებულია, ფულიც აქვს ყველაფერი, მაგრამ თქვენ მაინც სხვა გიყვართ, აი ეს გიყვართ თქვენ, აი ეს. Რომელიც იმის მეოთხედსაც ვერ მოგცემთ, რასაც ეს პიროვნება გაძლევთ. Მაგრამ რა ვუთხრათ ჩვენს სიყვარულს, როცა ეს უფრო გიყვართ და ამდენს ვეღარ ფიქრობთ. Ვეღარ ფიქრობთ, რომ ეს უფრო მნიშვნელოვანია თქვენთვის, აი ეს პიროვნება. Რა გავაკეთოთ? Აბა ვნახოთ ერთი, რამდენად შეგინარჩუნდებათ თქვენ ურთიერთობა აი ამ პიროვნებასთან, აი ისეთი ინფორმაცია, რომელიც ყველაზე არ რეზონირდება. Ძალიან სპეციფიკური, ეს იგი თქვენს გვერდით არსებობს სერიოზული მამაკაცი, მე მგონი უფრო მეუღლე, ან ყოფილი მეუღლე და პარალელურ რეჟიმში აი ეს პიროვნება ცოტა ასაკით პატარა. Აბა ვნახოთ ერთი ამ ასაკით პატარა ბიჭთან, მამაკაცთან რა ურთიერთობა გექნებათ. Ამასთან გაგრძელდება ურთიერთობა, არ ჩანხართ ერთად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ შორდებით ერთმანეთს. აი სერიოზული ურთიერთობა აქ არ ჩანს, მაგრამ არ ჩორდებით. Აბა ამ პიროვნებასთან, აბა ამ პიროვნებასთან როგორი ურთიერთობა ჩანს, ნახოთ. Ამ პიროვნებასთან წყალქვეშა დინებები ამოვიდა. Ამ პიროვნებასთან თქვენ იქნებით და იქნებით. Აი იქნებით და იქნებით, მაგრამ დაფარული ურთიერთობაც ჩანს. დაფარულ ურთიერთობაში ხართ და ამ პიროვნებასთანაც ხართ, გესმით? Ну, სანამ არ მოგბეზრდებათ, იქნებით ამ დაფარულ ურთიერთობაში. Აი აქ. ამასთან იქნებით. სანამ არ გაგინელდებათ გრძნობა. Ну, ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. Ეხლა ვნახოთ კარიერა. Როგორ ჩანს თქვენი კარიერა, თქვენი სამსახური, თქვენი სამუშაო, თქვენი ფინანსები, თქვენი წინსვლა ბიზნესში? ვნახოთ ერთი, როგორ ჩანს თქვენი კარიერული წარმატება. Ამოვიდა ფორტუნა, ბედის ბორბალი, ვნახოთ. Პირდაპირ მნიშვნელობით წარუმატებლობა ზურგს გაქცევთ და გადის თქვენგან და მოდის ეს პიროვნება, აი ეს არის საკმაოდ ძლიერი პიროვნება, ფინანსურად ძლიერი. Შეიძლება მეგობარი იყოს, შეიძლება პარტნიორი იყოს, სასიყვარულო პარტნიორი, შეიძლება ხელმძღვანელი პიროვნება იყოს, ხო გესმით? აი პიროვნება, რომელსაც მონეტებთან აქვს შეხება, ფულთან. Ხო, კარიერული წინსვლა. ეს პიროვნება გიდგათ გვერდით. Აბა ვნახოთ, როგორ დაგეხმარება თქვენ ეს ადამიანი. თქვენ ეს ადამიანი. ამოვიდა მე-11 არკანი დაფარული ინფორმაციით და ვნახოთ, რას ფარავს ეს ინფორმაცია, რაც ძალიან კანონზომიერად ხდება ახლა თქვენ ცხოვრებაში, ვნახოთ სამყაროდან. Თქვენ ძალიან გინდათ, რომ ფინანსურად იყოთ ძლიერი. Შეიძლება ითქვას, ცდუნებაშიც კი ხართ, რომ აი როგორ გითხრათ, ლატარიასაც კი ითამაშეთ, შეიძლება ტოტალიზატორიც გეთამაშოთ, გესმით? რაღაც აი ისე გჭირდებათ თქვენ რაღაცა თანხა, თანხის მოგება, მაგრამ არ გირჩევთ არც ლატარიას და არც ტოტალიზატორს მითუმეტეს. Ხართ აზარტული, გინდათ რაღაცა ესეთი აი თანხა მოიგდოთ ხელში და თითქოს გინდათ, რომ რაღაც ესეთი მარტივი გზებით მიაღწიოთ ამას, რასაც არ გირჩევთ. აბა ვნახოთ, რამდენად მოსახერხებელია თქვენთვის აი ესეთი მარტივი გზებით ფულის ჭორნა. არა, არა, არა და არა.
ეს არის მხოლოდ თქვენი ილუზია, მხოლოდ თქვენი ფანტაზია. თქვენ არ ხართ ის ადამიანი, რომელიც გაქნილი იყოს ამ საქმეში, აი ასეთი გზებით ფულის მოგებაში. აბა ნახოთ ერთი პატიოსანი გზით. Რამდენად გაქვთ შანსი, რომ რაღაცა თანხა მიიღოთ. მოიგოთ კი არა, მიიღოთ. აბა ნახოთ. Სამყაროს უთხარით იმისთვისაც მადლობა, რაც გაგაჩნიათ და ნახავთ თქვენ როგორ მოგემართებათ ხელი. Თუნდაც ცოტა გქონდეთ, აი ცოტასთვისაც უთხარით სამყაროს მადლობა. Ნახოთ როგორ მოგემართებათ ხელი, ნახოთ ერთი ფინანსურად როგორ მოგემართებათ ხელი. Კვერთხების რაინდია მოვიდა, ჩემო კარგო. Აჰა. Აფჩანს და არ ხართ მაინც აქტიური. Რომ გითხრათ, რომ ძალიან შრომელი ხართ, არ ჩანხართ მასეთი. Არადა მუშაობა სჭირდება შრომა, აქტივობა. Თქვენი მოწყენილობა ჩანს ამასთან დაკავშირებით, გინდათ კარგი მატერიალური ასე ვთქვათ, მდგომარეობა გქონდეთ, მაგრამ არ ჩანს ესეთი. Ყველაფერი კარგად იქნება, ნახეთ. Აქ ერთხების რაინდია, წარმატებული პიროვნება, რომელიც ну ესეთი გამართულია წელში და ეს არის მომავლიდან. Თქვენ რაღაცა გიშლით ხელს, ან ემოციები, ნერვიულობა, ფსიქოსომატური რაღაც მდგომარეობა. Ხართ ემოციური, თუ ამ ემოციებს თავს არ დაანებებთ, ეს წარმატებაში შეგიშლით ხელს. Ნახეთ, გამოვიდა აი ეს არკანი, მე-18. Ხოიცით ეს რასაც ნიშნავს? Ეს არის წარუმატებლობის არკანი. Და ამიტომ, დარო თქვენ გაფრთხილებთ, აუცილებელი კი არ არის ასე მოხდეს, უბრალოდ თქვენ გაფრთხილებთ, რომ თუ გინდათ წარმატებულ პალასაზე გახვიდეთ, ეს ემოციები ცოტა მოთოკეთ და იფიქრეთ თქვენ საქმეზე. აქტივობა, ნაბიჯები გადადგით და იმეგობრეთ ისეთ ადამიანთან, რომლებიც არიან წარმატებულები. Გზა, გზის მოძიება, აი ამაზე კარგავთ დიდ დროს კიდევ. Ფიქრობთ, რომელი გზა უფრო მომგებიანი იქნება თქვენთვის. Აი კიდევ ამოვიდა აქ მე-11 არკანი, კანონზომიერება, რაც ახლა თქვენ ცხოვრებაში ხდება. Აი ეს მომჭირნეობა, ფულის ნაკლებობა, ფინანსური რაღაცა ესეთი უკმაყოფილება, ეს ყველაფერი თქვენ უნდა გაიაროთ ეს გზა. Იმისათვის, რომ თქვენ მოინდომოთ, რომ უკეთესი იყოთ. Რაღაცა პროფესია შეიცვალეთ. მეტედა. Როგორი შემოფრინდა რაღაცა. Რაღაცა პროფესია შეიძინეთ, რაღაცა განათლება მიიღეთ, ხო გესმით? პროფესიულად უნდა გაიზარდოთ, რომ რაც უფრო მეტი განათლება გექნებათ, რაც უფრო მეტი სერტიფიკატი გექნებათ, შესაბამისად ცოდნაც, მით უფრო მეტი წარმოიდგინეთ ფრთები გექნებათ შესხმული, რომ ნებისმიერ ადგილზე თქვენ შეძლებთ მუშაობას. ხო გესმით? ამიტომ თქვენ ეხლა თავს გრძნობთ, როგორ იცით, როგორც ფრთებ მოკვეცილი, იმიტომ რომ შესაბამისი განათლება არ გაქვთ, შესაბამისი პროფესია არ გაქვთ, არ ხართ ძლიერი. ამიტომ ნუ დაგეზარებათ, ისესხეთ თანხა თუ არ გაქვთ და ისწავლეთ რამე, ან ხელობა, ან რაღაცა სპეციალობა მიიღეთ, რაღაცა პროფესია მიიღეთ, შეიძინეთ და შემდეგ მოკიდეთ ხელი ამ საქმეს, რომელიც გინდათ, რომელიც თქვენს გულთან ახლოს არის. აი ეს პროფესია, იმ პროფესიას დაეუფლეთ და ნახავთ თქვენ მერე როგორ იქნებით. ეს მიიღეთ თქვენ როგორ ტაროსგან რჩევა. ესეც კარიერული რჩევები. შემდეგ, ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, აბა ნახოთ ერთი ამასაც შევხედოთ. ჯანმრთელობის პრობლემა ვისაც აქვს. ნახოთ როგორ ხედავთ თქვენ, ვისაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ახლა მიყურებთ თქვენ. ნახოთ როგორ ხედავთ წრიული ტარო. აქ გამოვიდა, ნახეთ,
აქ ამოვიდა ისევ კანონზომიერების, ამას ესევ ეძახი მე, იუსტიცია ქვია, მაგრამ კანონზომიერების რაღაცა სამართლიანობის სასამართლოს კარტი. მე-11 არგანი. Ანუ თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის შესაბამისი იმისა, თუ რა გზასაც გადიხართ ახლა თქვენ. Შეიძლება თქვენი ეს ჯანმრთელობის პრობლემა თქვენ გაფერხებთ, რატომ იცით? Რაღაცისგან გიცავთ. Რაღაცა შეიძლება უნდა მოხდეს არასასურველი თქვენთვის და ამ დროს გამოგივარდათ აი ეს ჯანმრთელობის პრობლემა, რომელიც გიცავთ თქვენ. Აი რაღაც აი დროში გაფერხებთ. Da, ეს კი ჩაივლის ეს პრობლემა, ხო გესმით? Აი ასეთნაირად აგაცდნენ თქვენ სამყარო რაღაცა პრობლემას. Da, როცა თქვენ გამოჯანმრთელდებით, აი ეს პალასა უკვე, ეს უარყოფითი პალასა უკვე გადავლილი იქნება. Ხო გესმით? Აი რაღაც ესე მუშაობს სამყარო, ესე გვიფრთხილდება ჩვენ. მიხვდით ხო? აბა ვნახოთ რა არის აქ დაფარული. Რისგან გიცავთ თქვენი ჯანმრთელობის პრობლემა, რისგან გიცავთ, ნახოთ. Რისგან გიცავთ? ეს შეიძლება იყოს ძალიან დიდი სიყვარული, ურთიერთობა, აგრეთვე კონკრეტული პიროვნებისგან ღალატი, ესეც შეიძლება. Რაღაცა დარდი გრძნობებთან დაკავშირებით, იცით? Აი ეს თქვენი ჯანმრთელობის პრობლემა, როცა დასრულდება, როცა გამოჯანმრთელდებით, ხო? Აი ეს ყველაფერი თქვენ, როგორ გითხრათ, დაგეხსნებათ, გავა თქვენი ცხოვრებიდან. Აი ეს სევდა, ეს ეჭვიანობა, ეს ღალატი, ეს ადამიანები თვითონ ჩამოგშორდებიან. აი ამ ავადმყოფობის პერიოდში ეს ადამიანები თითქოს გადიან თქვენი ცხოვრებიდან. ვინც განერვიულებთ, ვინც გაეჭვიანებთ, ვინც თქვენ ცხოვრებაშია და რაღაცნაირად ენერგოვამპირულად არიან თქვენთან, თქვენს მანიპულაციას ახდენენ. ეს ავადმყოფობა, რომელიც არის, რაღაცნაირად გიცავთ თქვენ აი ამ ადამიანებისგან. მოკლედ, რაღაც ისეთი მექანიზმებია სამყაროში, რომელიც ჩვენ ჯერ კიდევ კარგად არც გვესმის, იცით, ვერ ვწვდებით აი ამ სიღრმეებს კარგად. ნახოთ, აბა რა ხდება კიდევ აქ. თქვენი ჯანმრთელობის თუ, ახო, ჯანმრთელობის საკითხები. ნახოთ. ჯანმრთელობის საკითხები. ჯანმრთელობის საკითხები ითხოვს რაღაც გარკვეულ თანხას. ცოტა დროშიც არის გაწელილი თქვენი გამოჯანმრთელება. პიროვნება, ქალბატონი, რომელიც ცუდად არის თქვენს მიმართ განწყობილი. შეიძლება მისმა სიტყვამაც კი გამოიწვია ეს თქვენი ავადმყოფობა, არ ვიცი წევლა თუ რა არის, თუ მაგია. შეიძლება, შეიძლება ნამდვილი შურისმაძიებელი ქალი. მაგრამ თქვენ ისე უყვარხართ სამყაროს, ისე უყვარხართ სამყაროს, რომ ვინ რას დაგაკლებთ, ვერაფერს ვერ დაგაკლებენ თქვენ სამყაროს ფარველობის ქვეშ იმყოფებით. აი თქვენი სიკეთით, თქვენი გულუბრყვილობით სამყაროს უყვარხართ ძალიან. წერნოგეშინიათ ნებისმიერ სიტუაციაში თქვენი მფარველი ანგელოზები არიან თქვენს გვერდით. ეხლა ამოვიღოთ სამი არკანი, როგორ ხედავთ თქვენ მომავალში რა პალასას, რა პალასაზე გახვალთ, ნახოთ აბა. მომავლის პალასა, რამდენად ბედნიერი იქნება აი ეს გზა. პალასა იგივე გზა. ნახოთ, მომავლის გზა. სამი არკანი ამოვიღოთ. როგორ გაგვიგზავნა საუბარი. სამი არკანი ამოვიღოთ. აქ ამოვიდა. ოხოხოხო, რა კარტებია. ნახეთ. სამსახური, კარიერული წინსვლა, კარიერული სიძლიერე, ფინანსური სიძლიერე, მატერიალური სიძლიერე, აგრეთვე სურვილების ასრულება. სურვილის ასრულებას რაც შეეხება, აუცილებლად განხორციელდება, აუცილებლად მოხდება. სივრცე გასუფთავდება თქვენთან, ბიოველი, ბიოველი გასუფთავდება და ნახეთ რა ჩანს სამყაროდან მოდის
ფინანსური შეწევნა, სერიოზული თანაც. სერიოზული ფინანსური შეწევნა მოდის თქვენკენ. აი ესეთი ინფორმაცია გელოდებათ მომავალში, რომელიც აუცილებლად მატერიალიზდება, აუცილებლად ასრულდება. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ. დალაიქეთ. Მოიწონეთ ვიდეო. ფაროსანების შეტევაც მოვიგერიე საუბრის დროს. Დრო სინათლე რომანთია. ფანჯიდან შემოდიან ფაროსანები. Ხო, მოგეთ დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო. Რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიკავშირდეთ. ბინაზე არ ვხვებულობ არავის, ესეც რომ იცოდეთ და პირდაპირ ეთერში, აი ესე, პირდაპირ ეთერში კი არა და online-ში, აი ესე როგორც მიყურებთ, ჩავუსხდეთ ტაროს, შევეკითხოთ თქვენ, შეეკითხებით მე, შევეკითხები, ჩავეკითხებით და ასე შემდეგ. დაგეხმარებით შეკითხვის დასმაში, რომ უფრო ძირეულად გავიგოთ აი ეს საკითხები როგორ განვითარდება თქვენკენ. ამა თუ იმ პიროვნებასთან გააბა თუ არა ურთიერთობა, შემოუშვათ თუ არა თქვენ ცხოვრებაში, დაუკავშიროთ თუ არა თქვენი ბედი კონკრეტულ პიროვნებას და ასე შემდეგ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.